სამშვიდობის საეთერში მთავარი 9-ზე და იაკობაშვილთან და დიგო ჯოჯოასთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. პოლიციასთან დაპირისპირება და დაკავებები ბათუმში, რა სიტყვენ წულუკიძის და ანთაძის ნათესავები და როგორ შეიძლება გაგრძელდეს სიტუაცია. ჩაძინებული შინაგან საქმეთა მინისტრი, მოწყენილი დეპუტატები და პოლიტიკურ ურთიერთბრალდებებში გადაზრდილი სხდომა. რა ხდებოდა დღეს პარლამენტში, სადაც გიორგი გახარია, საქართველოს პრემიერ-მინისტრი, COVID-19-თან დაკავშირებით ანგარიშს წარადგენდა, გიყვებით 9-ზე. საქართველოს ხელისუფლების კიდევ ერთი წვლილი, რუსული გაზი არ გაიაფებულა, გაზპრომზე დამოკიდებულება იზრდება. თავაში 9-ზე რა ახალ დათმობაზე წავიდა მთავრობა რუსულ ენერგოგიგანტთან. რატომ გაძვირდა პირველადი მოხმარების პროდუქტები? გიორგი გახარია დღეს უარყოფდა, რომ 2 თვის წინ ფასების შენარჩუნების პირობა გასცა. რას პასუხობს ხალხი პრემიერ-მინისტრს? მოგიყვებით რამდენიმე წუთში. ლუგარის სახელობის ლაბორატორია საქართველოში, რუსეთის მორიგი სამიზნე, რას სიტყვობს ოფიციალური მოსკოვი. პასუხი თბილისიდან. დეტალები რამდენიმე წუთში მთავარში. დაახლოებით 1 საათის განმავლობაში უკიდურესად დაძაბული იყო ვითარება ბათუმში. ხელჩართული დაპირისპირება სამართალდამცველებთან მთავრობის ადმინისტრაციაში უშედეგო მოლაპარაკების შემდეგ დაიწყო. საპროტესტო აქცია, რომელშიც 300-ზე მეტი მოქალაქე მონაწილეობდა პოლიციასთან ღია კონფლიქტში, მას შემდეგ გადაიზარდა, რაც ქუჩაში გამოსულმა ხალხმა მაგისტრალის გადაკეტვას სცადა. დაკავებულია 30 ადამიანი. მასშტაბური პროტესტი ბათუმში ხელისუფლების ბრალდებით რეზო წულუკიძისა და ელდარ ანთაძის გათავისუფლების მოთხოვნით გაიმართა. სპორტსმენები გისოსებს მიღმა ერთ-ერთ ბიზნესმენთან და მის მეგობართან კონფლიქტის შემდეგ აღმოჩნდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ქუჩური გარჩევის დროს თავად წულუკიძე და ანთაძე დაჭრეს, ძალოვანებმა დამნაშავედ ისევ სპორტსმენები სცნეს. ხმაურიანი დაკავების უკან ბრალდებულთა ახლობლები პოლიტიკურ შურისძიებას ასახელებენ. საპროტესტო აქციის მონაწილეების განცხადებით, ხელისუფლებამ მათ საარჩევნო დახმარებაზე უარი არ აპატია. ჩვენი ჟურნალისტი ნათია ტრაპაიძე მუშაობდა თემაზე და ეს ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნათია, რა ხდება ახლა ბათუმში და დასრულდა თუ არა მასშტაბური და ხმაურიანი პროტესტი? ჯერჯერობით პროტესტი არ დასრულებულა. აქციის მონაწილეები ამ დროისთვის ბათუმში გრიბოედოვის ქუჩაზე არიან შეკრებილი, ანუ იმ ადგილას, სადაც დაახლოებით 3 საათის წინ იყო საკმაოდ დაძაბული ვითარება, დაპირისპირება პოლიციასთან და თქვენც აღნიშნეთ, რომ 30-მდე ადამიანია დაკავებული. ამ დროისთვის აქციის მონაწილეების მთავარი მოთხოვნა არის სწორედ, რომ გათავისუფლდნენ დაუყოვნებლივ ის ადამიანები, რომლებიც პოლიციამ დააკავა პროტესტის გამოხატვისთვის. ისინი ელოდებიან სამართალდამცველთა პასუხს, მოხდება თუ არა მათი მოთხოვნის შესრულება. ამის შემდეგ კი ისინი ამბობენ, რომ უკვე გაგრძელდება საპროტესტო აქციები ძირითადი მოთხოვნის შესრულებამდე და ეს არის ხულიგნობის ბრალდებით დაკავებული რეზო წულუკიძის და ელდარ ანთაძის გათავისუფლება, რადგან ოჯახის წევრები ამბობენ, რომ ისინი არიან უდანაშაულოები და უბრალოდ პოლიტიკურ ინტერესებს შეეწირნენ. სიტუაცია ბათუმში დღის ბოლოს მას შემდეგ დაიძაბა, რაც ხულიგნობის ბრალდებით დაკავებული ახალგაზრდების ნათესავებმა ქალაქში შესასვლელი საავტომობილო გზის გადაკეტვას სცადეს. პოლიციასთან დაპირისპირება აქციის მონაწილეების დაკავებებით დასრულდა. იზოლატორში სულ 30 პირი გადაიყვანეს. წინააღმდეგობის გაწევაში განსაკუთრებით აქტიურობდნენ რეზო წულუკიძის დები. ქალები ცდილობდნენ სამართალდამცველებისთვის დაპატიმრებულების გადაყვანის საშუალება არ მიეცათ. პოლიციის თანამშრომლებმა ისინი ავტომობილის სახურავიდან ძალის გამოყენებით ჩამოიყვანეს. ალებს რას გვიკეთებენ ხედავთ? თავრობამ დაინახოს, ივანიშვილმა დაინახოს, სალომე ზურაბიშვილმა დაინახოს. აი ამ წუთებში ჩამოყავთ. აქციის მონაწილეების მიზანი თავიდანვე ხელისუფლების ყურადღების მიქცევა იყო. ისინი ამტკიცებდნენ, რომ ხულიგნობის ბრალდებით დაკავებული რეზო წულუკიძე და ელდარ ანთაძე უდანაშაულოები არიან და უნდა გათავისუფლდნენ. წინააღმდეგ შემთხვევაში პერმანენტულ აქციებს აანონსებენ. ჩერდებით! ვაპირებთ გაგრძელებას ხვალ, ზეგ, მთელი თვე, მთელი წელი. სანამ იმ ბიჭებს არ გაათავისუფლებენ, არ გავჩერდებით, არ დავტყობთ ჩვენ პოზიციას. 5, 10, 100 კაცი და 1000 კაცის რომ დაგვიჭირონ მაინც. რას ვაპირებ? ამათი დასასრული უნდა დავაყენო. ასე რომ შემოუხაძე და დავანტივრეს ყამებზე, ახლა ასენა შემოუხაძე და ავაყენოს ყამებიდან. გაიგე რას ვაპირებ? ისე რომ გზა არ ჩავკეტოთ. მივიდეთ სადაც არის და მოვთხოვოთ რომ დაგვიჭირონ. თუ არ დაგვიჭერენ, პოლიციელი წავბიზგოთ ცოტა და დაგვიჭერენ. ყველა დაგვიჭირონ.
რა ხდება ასეთი გადავადგინე? რა უსამართლობა არის? ღმერთი არ ყავარ, სირთვილი არ ამიშენე. თელ ახალგაზრდობას უყავნეთ ძალით ატენიან მანქანაში. თელ საქართველოს უნდა გამოვიდეს. დღევანდელი საქციელი ხომ? თბილისის აქციაზე ქვედა არ იყო და ის გადაფარეთ, მაგრამ ეს თუ შეგერგებათ მაგასაც ნახავთ. ცვლილობა და პროტესტის ამ ფორმით გამოხატვა წულუკიძისა და ანთაძის ნათესავებმა აჭარის მთავრობაში გამართული უშედეგო მოლაპარაკების შემდეგ დაიწყეს. თავდაპირველად ისინი სწორედ თორნიკე რიჟვაძესთან შეხვედრას და ბრალდებულთა გათავისუფლებაზე გარანტიის მიღებას ითხოვდნენ. რას ითხოვთ? რატომ დააპატიმრებთ? რატომ დააპატიმრებთ? გეკითხეთ. ჩვენ და ჩვენ. აიბე. მიმდინარეობს ერთი დაიწყეთ გამოძიება, ხო? ერთი წამი ეხა, ერთი წამი. თუ მომისმენ 140 კილომეტრი გამევიარეთ. პოლემიკაში არ შევარ. ჩვენთან თუ კერძოდ ვერ ხედავ. სხვას ვესაუბროთ, ვინცაც შეუძლია. თუ ვინმესთან გინდა აგერ რა კაცი, რატომ ჯიგრულად გველაპარაკება? ხარაში. ბესო. სალაპარაკო ჩვენ მეტი არაფერი არ აქვს. ულტიმატუმის შემდეგ შეხვედრა აჭარის მთავრობის წარმომადგენელთან შედგა, თუმცა პასუხმა აქციის მონაწილეები არ დააკმაყოფილა. ამათმა პასუხი ვერ გაგვცეს, საერთოდ. 0. კიდევ საპროცესო საერთოდ 0. ჩასატარებელიაო. არაფერი საერთოდ საპროცესოზე ჩვენ ვერ გაგცემთო, იმაზე ვერ გეტყვითო, ამაზე ვერ გეტყვითო. დიდი ხათრი მაქვს, ისაო შენი დიდი ხათრი მაქვს, მაგრამ არავო. მე ვერ მივიღე პასუხი დადებითი. ესენი სამართლების წესრიგს იცავენ ვითომ, მაგრამ არ იცავენ როგორც ვინც დასაჭერია იმა არ იჭერენ. ვინც არ არის დასაჭერი იმა იჭერენ და თუ ასე გაგრძელდება ჩვენ მე ყველას ვთხოვ გაროჩი, ვინც აქ არის, ვინც საქართველოში ნორმალური ადამიანი არის. გვერდში დიგვიდგეს და ამ უსამართლობას კაროჩი ბოლო მოუღოთ. სხვა გამოსავალი ვერ ხედავ სხვა გამოსავალი. რეზო წულუკიძე და ელდარ ანთაძე პოლიციამ მაისის დასაწყისში დააკავა. ახლობლების ინფორმაციით 7 მაისს დაკავებულებს ერთ-ერთ ბიზნესმენთან და მის მეგობრებთან დაპირისპირება მოუვიდათ. ინციდენტისას წულუკიძე და ანთაძე დაჭრეს, თუმცა მოგვიანებით პოლიციამ მაინც ისინი დააკავა. ოჯახის წევრები საქმის პოლიტიკურ მოტივზე საუბრობენ. ისინი ამტკიცებენ, რომ წულუკიძემ მხოლოდ იმის გამო დასაჯეს, რომ ხელისუფლებას საარჩევნო დახმარებაზე უარი უთხრა. წულუკიძის ნათესავების ინფორმაციით ზოგიერთ მაღალჩინოსანს არც ის მოეწონა, რომ ახალგაზრდები კორონავირუსით დაზარალებული ადამიანებს დამოუკიდებლად ეხმარებოდნენ. ვიცოდით რომ იყო ზევიდან დარეკილი რომ ეს ამბავი ჩვენ არ გაგვეკეთებია. გამომდინარე იქიდან რომ ხულოდან იყო დარეკილი რომ ჩვენო აქო 70 ლარიან დახმარებებს არ გაგვაცემიებო და მაგო ტრაილერებით რომ ატანთო ამ ხალხსო რა ქვია დახმარებასო ესო ჩვენო არ გვაწყობსო საარჩევნოთ. ხლიან სოფელზე რომ ვაპირებდით დარიგებას ამაში ჩერია უკვე თვითონ ხელისუფლება, არ ვიცი ვინ გამოგვიგზავნეს, მაქსიმალურად გამოგზავნეს ბიჭები, მაქსიმალურად შეგუზღუდეს, უნდათ რომ ეს თანხები რომელიც ჰქონდა მოძიებული, ანუ ჩვენთვის, გაჭირვებული ხალხისთვის წაერთვათ, ჩვენ ორწმუნე ბიჭები ვართ, სპორტსმენი ბიჭები ვართ, ამაზე ჰქონდა ადეკვატური პასუხი, რომ არ დავთმობდით ხალხის ფულს, ხალხის დახმარებას. აქედან გამომდინარე გამოგზავნეს ბიჭები, მოხდა ჩხუბი, 30 კაცი იყვნენ, 2 კაცის წინააღმდეგ. რეზო წულუკიძე და ელდარ ანთაძე სპორტსმენები არიან. დღეს მათ მხარდასაჭერად ბათუმში მოჭიდავე ზურაბ დათუნაშვილიც იმყოფებოდა. რატო დააკავეს უდანაშაულოდ მაგას ვაპროტესტებთ? არ დაიჭირა. ვითხოვთ რომ გაანთავისუფლოს. სპეციალურად ამისთვის ჩამოხვედით. დიახ, სპეციალურად ამისთვის ჩამოვედით. ხოხი ყაზმაჩელი გავაგდეთ და აქანე წამოდი. ჩემი მეგობარია სპორტსმენი ადამიანი ყველა ისტობს და გავიგოთ წესიერ ადამიანებს რატო ებძვიან ამ ქვეყანაში გაარკვიონ. აქციის მონაწილეები პოლიციასთან დაპირისპირების მიუხედავად არ დაშილან. ისინი ამ დროისთვის ისევ აჭარის მთავრობის წინ იმყოფებიან. ცინიზმი და ტრაბახი იყო დღეს ორი მთავარი იარაღი, რომლებიც პარლამენტში გიორგი გახარიას მაშველი რგოლი უნდა გამხდარიყო. პრემიერ-მინისტრმა სატრაბახოდ კორონავირუსის ეპიდემიასთან ბრძოლაში მოჩვენებითი წარმატება გაიხადა, ცინიზმს კი ოპოზიციის კრიტიკის საპასუხოდ იყენებდა. ქართული ოცნების მთავრობის მეთაურის თითქმის საათნახევრიანი ქვეყნა მისი თანაგუნდელებისთვისაც კი უინტერესო იყო. საპარლამენტო დარბაზის გამოცოცხლება ბოლოს მხოლოდ ოპოზიციამ შეძლო, რომელმაც უარი თქვა გახარიას დღის წესრიგზე და ქვეყნის მთავრობის მეთაურს პოლიტიკურად
აქტუალური თემები შეახსენა. თუმცა ხელისუფლების ლიდერს არგუმენტები ამ დისკუსიაშიც არ აღმოჩნდა და თავის გადარჩენა ისევ ცინიზმით შეძლო. ნინო სამყურაშვილი მუშაობდა საკანონმდებლო ორგანოში და ისახლა პირდაპირ ეთერში. შემოგვიერთდება ნინომ, რამ გამოიწვია ეპიდემიის თემაზე პრემიერის მოხსენების პოლიტიკურ დებატებში გადაზრდა და რა კითხვები ჰქონდა ოპოზიციას. თეთრ ხალათს ვერ ამოეფარება გიორგი გახარია და მან პასუხი უნდა აგოს ყველაფერზე, მათ შორის 20 ივნისის სისხლიან ღამეზე. ასეთი იყო განცხადებები, რომელიც კეთდებოდა დღეს სხდომათა დარბაზში და ოპოზიცია სწორედ ითხოვდა იმას, რომ პასუხისმგებლობა ყველა იმ პროცესზე, რაც ახლა ქვეყანაში ხდება, მათ შორის როგორც ეკონომიკურ კრიზისი, ასევე პოლიტიკურ კრიზისი, ეკისრება სწორედ საქართველოს მთავრობას და პრემიერ გიორგი გახარიას. ეს იყო დღეს ოპოზიციის მთავარი განცხადებები, რომელიც სხდომათა დარბაზში ისმოდა. ამ წუთებშიც მიმდინარეობს სხდომა, სადაც როგორც დეპუტატები, ფრაქციები, ასევე კომიტეტის თავმჯდომარეების გამოსვლები არის და კიდევ დიდი ხნის განმავლობაში გაგრძელდება და ისინი აფასებენ ამ წუთებში საქართველოს პრემიერ-მინისტრის გამოსვლას და კეთდება იქ პოლიტიკური განცხადებები, თუმცა იქამდე დღეს 12 საათიდან დაიწყო სხდომა, მათ შორის 1 საათისა და 20 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრის გიორგი გახარიას გამოსვლა, სადაც ბევრმა დეპუტატმა და მინისტრმა მოიწინა. შინაგან საქმეთა მინისტრს ჩაეძინა. მინისტრთა კაბინეტის დანარჩენ ნაწილს დრო ხუმრობებით და ტელეფონში სკროლით გაჰყავდა. დეპუტატების ერთ ნაწილსაც ეძინებოდა, მეორე ნაწილი კი ტელეფონებით თამაშობდა. ეს ყველაფერი სხდომათა დარბაზში იმ დროს ხდებოდა, როდესაც გიორგი გახარია ტრიბუნასთან იდგა და კორონავირუსის ეპიდემიასთან ბრძოლის ანგარიშს აბარებდა. აქტუალური თემა ზოგიერთი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მოცეკვავის ეს პრემიერის საათისა და 20 წუთის განმავლობაში ამტკიცებდა, რომ ყველა ნაბიჯი ეპიდემიასთან ბრძოლის დროს სწორი და ეფექტური იყო. საკუთარი მთავრობის ქების გარდა არ დავიწყებია ოპოზიციის კრიტიკაც. პრემიერი დღეს ოპონენტების მიმართ განსაკუთრებით ცინიკური იყო. უპასუხისმგებლობაა დღეს ვინმე თუ საუბრობს ქვეყნის განვითარების პოსტკრიზისულ გეგმაზე. ან საერთოდ არაფერი არ გაეგება ეკონომიკაში. მოსაწყენის სხდომა მწვავე პოლიტიკურ დებატებში მას შემდეგ გადაიზარდა, რაც ოპოზიციამ პრემიერს შეახსენა, რომ კორონავირუსის ეპიდემია და კრიზისი ვერ გადაარჩენს და რომ 20 ივნისის სისხლიან ღამეზე გიორგი გახარია პასუხისმგებლობას ვერ გაექცევა. თქვენი მოტიკტოკე ბატონის გადასარჩენად მზად ხართ ადამიანებს ცხოველებისთვის განკუთვნილი ტყვიები სახეში დაუშინოთ. გიორგი გახარია არის ჯალათი, გიორგი გახარია არის ქართული ოცნების მმართველობის ყველაზე სისხლიანი დღეების შემოქმედი და რაც არ უნდა ეცადოთ დღეს ბატონო გახარია, რომ ამოეფაროთ თეთრ ხალათს, რომ ჩვენი მოქალაქეების უდიდესი თვითშეგნების ხარჯზე თქვენ მიიწეროთ ქულები, თქვენ სისხლიან ხელებს ვერ დამალა. უფრო მეტი გავრილოვის სისხლიანი ღამის ავტორს დღეს ელენე ხოშტარიამ უთხრა. პრემიერისგან კიდევ ერთხელ მოითხოვა განმარტებები, რატომ არის ამ დრომდე 20 ივნისის ღამე გამოუძიებელი და რატომ ვერ დაადგინეს სამართალდამცველებმა ვინ ამოთხარა მაკო გომურს თვალი. რამდენიმე თვის წინ დაგისვით მაკო გომურის კითხვა, რომელიც კითხულობდა, ვინ დააზიანა ეს ადამიანი, ვინ ამოთხარა მას თვალი. სამწუხაროდ თქვენ მაშინ ძალიან ცინიკურად მიპასუხეთ, რომ თავად მოაგვარებთ მაკო გომურთან ურთიერთობას. აქ არის საუბარი სახელმწიფოს პასუხისმგებლობაზე კონკრეტული დაზარალებული ადამიანების მიმართ, რომელთა ნაწილიც გუშინ საერთოდ არცნეს დაზარალებულებს. სამართლებრივი პროცესია, სხვა ყველაფერი არის მორალი. ხარ მინდა მორალში შესვლა, სხვა რამეზე ვსაუბრობთ. რა თქმა უნდა, ეს არ არის გავლილი თემა, ეს იქნება მუდმივი რაღაც ასეთი მუდმივი შემადგენელი ნაწილი, ხო, ჩვენი და მწარსულის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამას გარკვეული ნათელი სულ უფრო და უფრო მეტი მოეფინება. ოპოზიციამ გიორგი გახარიას ეკონომიკურთან ერთად პოლიტიკური კრიზისის განმუხტვისთვის დანაპირების შესრულება მოსთხოვა. ხელისუფლების ოპონენტებმა 8 მარტის ყველა პუნქტის შესრულება და პოლიტპატიმარ გიორგი რულუას გათავისუფლება მოითხოვეს. პასუხად ისევ უარი მიიღეს. 8 მარტის შეთანხმების ჩაშლა, რომლის ნაწილი დიახ არის პოლიტპატიმრების და მათ შორის გიორგი რულუას გათავისუფლება საპატიმროდან. ამ შეთანხმების ჩაშლა მიაყენებს თუ არა დარტყმას თქვენ სტრატეგიულ ურთიერთობებს ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან. ლობის პროექტად ირჩიოს, როგორი ლაპარაკო რა სტრატეგია გქონდეს, ვის დაგიკავშირებენ წერილებს წერს მთავრობა. მაგრამ ამ წერილში, რომელსაც თქვენ ქართული ოცნების ლოგო არწია, წერილი იწყება ესე. რამოდენიმე დღის წინ პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი გადადგა პოლიტიკური შეთანხმების შესრულების მიმართულებით. და შეიწყალა 2 პატიმარი. ანუ აღიარებით ჩვენება გაქვთ. აქ პირდაპირ.
და თან ამას აღიარებ, თან ბოლო პოლიტპატიმრის, რომელსაც თქვენ პოლიტპატიმრად არ თვლით და ნუ თვლით, კი ბატონო, გამოშვება არ გინდათ და გინდათ კრიზისი შეინარჩუნოთ. ბატონო გიგა, ხა ლობისტებთან დაკავშირებით თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე ეს რჩევა თუ ჩვენება საერთოდ ხა ღიმილის მომგვრელია, თუმცა გავითვალისწინებ. ეს ერთი, მეორე, პოლიტიკური დისკუსიაში არ შემოვდივარ თქვენთან, ხო? ესე იგი, პოლიტიკური კრიზისის დასრულების ყველაზე ობიექტური სურვილი დღეს ვინმეს თუ აქვს აქ ხელისუფლებას. საერთოდ პოლიტპატიმრებზე საუბარი დღეს, როდესაც ერთხელ მივეც შეფასება კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ჩემთვის საქართველოში საერთოდ პოლიტპატიმრები არ არსებობს. გიორგი გახარია ოპოზიციის კრიტიკული შენიშვნების საპასუხოდ ყოველ ჯერზე ეპიდემიას იშველიებდა, მათ შორის რატომ არ გამოიფინა ქუჩებში საქართველოს ეროვნული დროშების დამოუკიდებლობის დღეს. პრემიერი ფიქრობს, რომ კორონა კრიზისის პირობებში ეს პრინციპული საკითხი არ არის. ეროვნული დროშების ჩამოკიდება რატო იყო ბატონო პრემიერი პრობლემა ქალაქში ამ დღის აღსანიშნავად? რა პრობლემასთან მქონდა საქმე? რა შეშია პანდემია მან? აი ასე დროს, როდესაც სოციალური ცხოვრება შეზღუდულია, ეს ყველაფერი გავაკეთეთ ლიმიტირებულად. თვლი რომ ეს იყოს სწორი, დავზოგეთ ბევრი რამ. შესაბამისად, იმ დროს, როდესაც ქვეყანა ებრძვის გლობალურ პანდემიას, არ თვლი რომ ეს პრინციპული საკითხია. კიდეც რომ მკითხოთ ბატონო გიორგი, თქვენგან მოვისმენ მენტორულ პასუხებს, რომ ჩვენ ეს უნდა ვიცოდეთ, ეს შეკითხვა უაზრობაა, მას კარაც ვხედათ და ასე შემდეგ და ბოლოს აუცილებლად იტყვით წერტილი. სად ვითვალოთ თქვენი წერტილები ბატონო გიორგი, ამიტომ არც კი ვიცი უნდა მოვისმინოთ თუ არა თქვენი პასუხები. მთავრობას რაიმე მექანიზმები თუ აქვს იმისთვის და თუ აქცევს ამას განსაკუთრებულ ყურადღებას და რა მექანიზმებს იყენებს დამატებით იმისთვის, რომ აი ამ დროის განმავლობაში, როდესაც განსაკუთრებულ რეჟიმში მუშაობდა ქვეყანა, ასეთი არამიზნობრივი დაუსაბუთებელი ხარჯვა ბიუჯეტის არ მომხდარიყო, ან თუ მოხდა მათი გამოვლენა და რეაგირება როგორი იქნება. ამწუხაროდ აღნიშნეთ, რომ ეკონომიკური პროგნოზი მე მგონი შეუძლებელია ვინმემ რო გააკეთოსო და რავიცეთ, მე მგონი პირდაპირ აღიარება ჩვენება სიძილებით, რომ არანაირი ეკონომიკური პროგნოზი არ გაგაჩნიათ და ქვეყნის ეკონომიკის კრიზისიდან გამოსვლის გეგმაც არ გაგაჩნიათ. გიორგი გახარია პარლამენტში დღეს საკოორდინაციო საბჭოს სრულ შემადგენლობასთან ერთად მივიდა. სამთავრობო ლოჟაში მინისტერთა კაბინეტის მხოლოდ რამდენიმე წევრი იჯდა პირბადით წესების სრული დაცვით. პრემიერისა და ეკონომიკის მინისტრის მიერ განსაკუთრებით დაპიარებული ადგილობრივი წარმოების მარლის პირბადე კი დარბაზში მხოლოდ ნათია თურნავას ეკეთა. დანარჩენებმა არჩევანის სამედიცინო პირბადეებზე გააკეთეს. დეპუტატები კი პირბადეების სხვადასხვა ფერებითა და მოდელებით იწონებდნენ თავს. ოცნების პიარზე გათვლილი კიდევ ერთი პროექტი, რომელიც პრემიერ-მინისტრმა დღეს საჯაროდ უარყო. გიორგი გახარიას არ უგზნია უხერხულობა, როდესაც პარლამენტის ტრიბუნიდან იცრუა და განაცხადა, რომ 9 პირველად პროდუქტზე ფასების შესანარჩუნებლად მთავრობამ საგანგებო ზომები მიიღო. ხელისუფლების დაპირებიდან რამდენიმე დღეში სწორედ პირველადი მოხმარების პროდუქტებზე და არა მხოლოდ ფასების რეკორდული მატება დაიწყო. სად არის ბიუჯეტიდან გამოყოფილი 10 მილიონი, რომელიც ფასების სუბსიდირებისთვის იყო გათვალისწინებული? ოცნების ოპონენტები ისევ კორუფციულ სქემაზე საუბრობენ, რომელთაც ხალხის მილიონები ისევ ჩინოვნიკების ჯიბეში დაილექა. ჩვენ ჟურნალისტთან ანუკა ბუავასთან განვაგრძობთ საუბარს თემაზე, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ანუკა, რასთან გვაქვს საქმე, რას ამბობენ ექსპერტები, ეს იყო მიზანმიმართული ტყუილი თუ ხელისუფლებამ ამ შემთხვევაშიც ვერ გაართვა თავისივე დაანონსებულ პროექტს? დიახ, ანალიტიკოსებისთვის ეს იყო ხელისუფლების უნარობა და ამ შემთხვევაშიც ისინი აღნიშნავენ, რომ ხელისუფლებამ ვერ გაართვა მორიგ მასშტაბურ პროექტს თავი. რაც შეეხება პოლიტიკოსებს, პოლიტიკოსებისთვის ეს იყო ხელისუფლების მიზანმიმართული ტყუილი და კორუფციული გარიგება. ანალიტიკოსები დღეს ამბობდნენ იმას, რომ ხელისუფლებამ იმდენად არაეფექტური გეგმა შეიმუშავა, რომ მათ იმპორტიორების დარწმუნებაც კი ვერ შეძლეს იმაში, რომ პროგრამაში ჩართულიყვნენ ვინაიდან ფასები, რომელსაც მთავრობა სთავაზობდა კომპანიებს, მათთვის იყო რადიკალურად განსხვავებული და მიუღებელი. შესაბამისად, ბევრმა კომპანიამ ამ პროგრამაში ჩართვაზე უარი განაცხადა. დღეს კი აღმოჩნდა, რომ 2 თვის შემდეგ გიორგი გახარიამ უარყო სწორედ ის პროგრამა, რომელთაც აქამდე მთავრობა ნამდვილად ამაყობდა. ისინი ამბობდნენ, რომ 9 პროდუქტზე ფასი არ გაიზრდებოდა, თუმცა ამ დროისთვის და დღეის მონაცემებით პროდუქტების ფასი, როგორც სასურსათო მაღაზიებში, ასევე ბაზრებში არის რეკორდულად გაზრდილი. გახარია და ის კალაზე რომ გზებს რო აკეთებ, გვირაბზე რო თხრის,
მიხედოს თავის ხალხს. 9 სასურსათო პროდუქტი, რომლის ფასიც მთავრობის დაპირებით არ უნდა შეცვლილიყო, რეკორდულად გაწვირდა. პირველადი პროდუქტები სუპერმარკეტებსა და ბაზრებში ახლა 3-ჯერ ძვირი ღირს. პროექტი, რომლითაც მთავრობა თავს იწონებდა და ფასების სუბსიდირებისთვის ბიუჯეტიდან 10 მილიონი ლარი გამოყო, წარუმატებელი აღმოჩნდა. გაღარიბებული მოსახლეობა ახლა ბრინჯს, მაკარონს, ზეთს, ქვილს, შაქარს, ხორბალს, რძის ფხვნილს, წიწიბურასა და ლობიოს ვეღარ ყიდულობს. 1 კილო მაკარონის 3,5 გახდა, 3 ლარ 9. 21 ლარი 5 ლიტრიანი ზეთი. დაგვირდე. შეღავათი იქნება. ყველა სიაფანტია ლაბარაკი არაფერი ამჯერავს ამთავრობის. იმ ხალხს ვისაც შივრები არიან, იმათ მიხედონ. ივანიშვილი თუ ჩამივარდა ხეში, აი თვალს ამოვთხრი ეგრევე. არის საწეული ფასი. არის საკმარისად კი. დაახლოებით რა პროცენტით? სადაც 10%-მდე არის. კორონას მერე ყველაფერი განადგურდა. პირველადი პროდუქტების გაძვირების გამო მთავრობის მეთაურს პასუხს პარლამენტში ოპოზიციონერი დეპუტატები სთხოვდნენ. პრემიერ-მინისტრის დაპირება მორიგი ტყუილი აღმოჩნდა ოპონენტებისთვის. სად წავიდა ხალხის ჯიბიდან აღებული 10 მილიონი ლარი. დეპუტატებმა ამომწურავი პასუხი ვერ მიიღეს. ფიქრობენ, რომ მთავრობა მორიგ კორუფციულ სქემაში ჩაეფლო. ეს იყო კორუფციული სქემა, მილიონობით ლარი გადაურიცხეს რომელიღაც კომპანიამ, რომელმაც შემოიტანა ეს დასახელების საკონელი 9-ვეზე გაზრდილი არის ფასი. ვის გაუგია კომერციას აწარმოებდეს მთავრობა. ცხა პროდუქცია რო პირობა დადო მთავრობამ ეს ყველამ თავისუფლურით მოისმინა, მაგრამ იმ მეთოდით, რა მეთოდით მთავრობა წავიდა, მოსალოდნელიც იყო რომ ფასებს ვერ შეინარჩუნებდნენ. ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ამტკიცებს, რომ მთავრობას 9 პროდუქტის ფასის შენარჩუნების პირობა არ გაუცია. კარგ მთქმელს კარგი გამგონე უნდაო. ასეთი იყო პარლამენტის ტრიბუნიდან მთავრობის მეთაურის რიტორიკა. გახარიამ განმარტა, რომ ხელისუფლებას ხალხმა ვერ გაუგო, თუმცა აღიარა, რომ გლობალურ ბაზარზე პროდუქტების გაძვირების შემთხვევაში მცირე ეკონომიკის ქვეყანა, როგორიც საქართველოა, ფასების შენარჩუნებას ვერ შეძლებს. საქართველო არის პატარა მცირე ეკონომიკის ქვეყანაა და ეხლა როდესაც ვიღაცა პირდება რომ გლობალურ ბაზარზე მაგალითად თუ ფასი გაიზრდება ხორბალზე ან საწვავზე ან რაიმე სხვა ბურღლეულზე საქართველოს შეძლებს გრძელვადიან პერიოდში ეს ფასი შეინარჩუნოს, ეს იქნება უბრალოდ ტყუილი. 9 პროდუქტზე ვთქვით რომ კურსთა შორის სხვაობას დავაზღვევთ იმისთვის რომ ლარის ფასის მერყეობის გამო თუ ეს ფასი იყო მაგალითად 10 ლარი, რო არ გახდეს 15, 17 და ასე შემდგომ. გახარიას საკანონმდებლო ორგანოში დღეს არც გახსენებია, რომ 2 თვის წინ სამთავრობო ტრიბუნიდან გვარწმუნებდნენ, რომ ბიუჯეტიდან 10 მილიონი ლარი გამოიყოფოდა. ამ თანხით სურსათის ფასების სუბსიდირება მოხდებოდა და მოსახლეობას პირველადი პროდუქტები არ გაუძვირდებოდა. ჩვენ სავალუტო რისკებისგან დაზღვევის მექანიზმის შეთავაზეთ ძირითად იმპორტიორებს, ხვილ დისტრიბუტორებს, შევაჯერეთ ბიზნესთან ეს პოზიციები, ზუსტად ამიტომ ჩვენ დეტალებზე გუშინ არ ვისაუბრეთ. დღეს ჩვენ შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ მათ კონკრეტულად ფიქსირებული საკურსო რეჟიმში შეგვიძლია გადაუზღვიოთ სავალუტო ფლუქტუაცია, განსხვავება კონკრეტული ფასიდან და კონკრეტული გაცვლითი კურსიდან ჩვენ კომპენსაციის სახით შეგვიძლია აუნაზღაუროთ ამ მსხვილ მომწოდებლებს იმისთვის, რომ მათ კონკრეტული ფასი შეინარჩუნონ ამ მნიშვნელოვან პროდუქტებზე. ბაზარზე ფასების რეკორდული ზრდა არ შეუნიშნავს ქართული ოცნების გენერალურ მდივანს. კახი კალაძე დღეს გვიმტკიცებდა, რომ მთავრობამ 9 პროდუქტზე ფასების შენარჩუნება კრიზისის დროს ნამდვილად შეძლო. კონკრეტულ პროდუქტებზე, რომელიც იყო დასახელებული სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხრიდან, იმ პერიოდში, რაზეც იყო საუბარი, ფასები იქნა შენარჩუნებული. მემხედველობაში მაქვს ის პროდუქტები, რაზეც იყო. ფასების შენარჩუნება რომ შეუძლებელი იქნებოდა თავიდანვე იცოდნენ იმპორტიორებმა. ამიტომ მთავრობის მიერ შემუშავებული გეგმა მათთვის უინტერესო აღმოჩნდა. კომპანიების დიდმა ნაწილმა პროგრამაში ჩართვაზე უარი თქვა. მოტივი კი იმ წარმოუდგენელი ფასების დადგენა იყო, რომელსაც მათ ხელისუფლება სთხოვდა. დისტრიბუტორთა ასოციაციაში ფიქრობენ, რომ მთავრობამ არასწორი ნაბიჯები გადადგა. შეუძლებელი იყო უბრალოდ მათ ფასებში განეხორციელებინათ რეალიზაცია და აქედან გამომდინარე კომპანიები
კომპანიები, თქვათ, რომელიც იგივე ასოციაციიდან იყვნენ ჩართული და მოიკითხეს, თქვათ, პირობები უშუალოდ, რომ დაინტერესებულიყვნენ და ჩართულიყვნენ სუბსიდირების პროგრამაში, არ გამოთქვეს სურვილი. ანალიტიკოსები ხელისუფლების მცდარ ეკონომიკურ პოლიტიკაზე დიდი ხანია საუბრობენ, თუმცა მთავრობის მორიგი ჩავარდნა მათთვის ახალი არ არის. არ არის გასაკვირი, რომ ფასები გაიზარდა, იმიტომ რომ ლარიც დასუსტებულია, ბუნებრივია რომ ამას ინფლაციაც მოყვება, ეს კიდე ერთი შეუსრულებელი დაპირებაა სინამდვილეში. ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გაუქმდა, თუმცა ანალიტიკოსები ეკონომიკური კრიზისის მოლოდინში არიან. როგორ დააბალანსებს მთავრობა რეკორდულად გაზრდილ ფასებს, ეს არავინ იცის. არაერთი დაპირების მიუხედავად ხელისუფლებამ გეგმის შესრულება ამჯერადაც ვერ შეძლო. ქვეყნის ინტერესების დამაზიანებელი კიდევ ერთი გადაწყვეტილება, რომელიც საქართველოს რუსული ენერგოგიგანტის მძევლად აქცევს და კრემლზე სულ უფრო დამოკიდებულს ხდის. ოცნების ხელისუფლება კიდევ ერთხელ შეეცადა გაემართლებინა საკუთარი თავი, თუმცა ის, რაზეც ეკონომიკის მინისტრმა არ ისაუბრა, რუსეთის სახელმწიფო ენერგოკომპანიის წარმომადგენლებმა გახადეს საჯარო და ნათია თურნავა სიცრუეში ამხილეს. როგორც ირკვევა, გაზპრომთან გაფორმებული კიდევ ერთი კაბალური ხელშეკრულებით ქართულ მხარეს არა 15%-ით ნაკლები თანხის გადახდა მოუწევს, არამედ არ იცვლება, მეტიც ქვეყანას ახალი ვალდებულებები უჩნდება. საქართველოს საჭიროების მიუხედავად კონტრაქტში გათვალისწინებული ბუნებრივი აირის სრული მოცულობით უნდა შეიძინოს. მიშა სესიაშვილი უერთდება მთავარ ეთერს და მასთან განვაგრძობთ ახლა საუბარს. მიშა, გაზპრომის განცხადების შემდეგ თუ გააკეთა ეკონომიკის მინისტრმა ახალი განმარტება? დიახ, ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ველოდებოდით, რა სიტყოდა ეკონომიკის მინისტრი გაზპრომის პასუხად, რომელმაც პრაქტიკულად უარყო ნათია თურნავას გუშინდელი განცხადება და თქვა, რომ ფასი არ შემცირებულა, მეტიც როგორც აღმოჩნდა საქართველოს დაეკისრა დამატებითი ვალდებულებები. ნათია თურნავას ეკონომიკის მინისტრს ამ დრომდე გაზპრომის ამ ინფორმაციაზე პასუხი არ გაუწია. შეგახსენებთ, რომ ეს ხელშეკრულება კვლავაც კონფიდენციალური რჩება, თუმცა გამომდინარე ძალიან დიდი საზოგადოებრივი ყურადღებიდან გარკვეული დეტალები გაზპრომმა მისი საჯარო განცხადებით მაინც ნათელი გახადა და აი ამ ზედაპირული მონაცემებითაც კი ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირობები საქართველოსთვის არის გაუარესებული, კერძოდ მას მოუწევს შეიძინოს სრული მოცულობა ბუნებრივი აირის სამ შეთანხმებაში იყო საუბარი და არა იმდენი, რამდენიც დაჭირდებოდა, როგორც ეს აქამდე ბოლო წლების განმავლობაში ხდებოდა. უნდა ითქვას, რომ თვითონ ფორმატის შეცვლაც, როდესაც საქართველოს უარი თქვა ნატურით მომსახურებაზე და გადავიდა ფულად კომპენსაციაზე რუსეთთან ურთიერთობაში, ქვეყანამ რამდენიმე ათეული მილიონი დოლარი იზარალა ყოველწლიურად და აი ამ მოცემულობების გათვალისწინებით წლიდან წლამდე განვითარებული მოვლენების გაანალიზების შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველომ კიდევ ერთი პოზიცია დაათმო გაზპრომთან დიდ ენერგეტიკულ თამაშში. საქართველოს დამოკიდებულება რუსულ გაზზე სახიფათოდ იზრდება და მიზეზი გაზპრომთან გაფორმებული ახალი ხელშეკრულებაა. აი ფაქტები 2020 წლის დასაწყისში დამტკიცებული ენერგობალანსის მიხედვით ქვეყანას ჩრდილოელი მეზობლისგან 170 მილიონი კუბური მეტრი აირი უნდა ეყიდა. უკვე 21 მაისს ხელისუფლებამ რუსულ ენერგოგიგანტთან ახალი ხელშეკრულება გააფორმა და იმავე დღეს შეიცვალა საქართველოს ენერგობალანსიც. ახალი დოკუმენტის მიხედვით წლის ბოლომდე ქვეყანამ ჩრდილოური გაზის შესყიდვა 200 მილიონ კუბამდე უნდა გაზარდოს. თუმცა გაზპრომთან ახალი ხელშეკრულებით მთავრობა სხვა მხრივაც დათმობებზე წავიდა. მართალია ნათია თურნავა ამტკიცებს, რომ რუსული გაზი ახლა 15%-ით გაიაფთა, მაგრამ გაზპრომში ამბობენ, რომ ფასები არ შეცვლილა და მეტიც, ახლა საქართველოს სრულად მოუწევს შეისყიდოს გაზის ის მოცულობა, რომელიც საიდუმლო კონტრაქტშია ჩაწერილი. გაზპრომმა ბუნებრივი აირის შესყიდვასთან დაკავშირებით საქართველოს ვალდებულებები დააფიქსირა. გაზის შესასყიდი ფასი ქვეყნისთვის ისეთივე რჩება, როგორიც მანამდე იყო. ამასთან საქართველოს მოუწევს რუსეთისგან შეიძინოს შეთანხმებული მოცულობის 100%. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ ამ ახალი ხელშეკრულებით საქართველოს გაზპრომთან პოზიციები კიდევ დათმო და ამისი გადაფარვა ახლა ტყუილებით ხდება. თითქოს შესასყიდი აირის ფასმა 15%-ით დაიწია. ნავთობის რეკორდული გაიაფების გამო მსოფლიო ბაზარზე ბუნებრივი აირის ფასებიც თითქმის განახევრებულია. არის შემთხვევები, როცა ტარიფი 60%-ითაც კი შემცირდა. ამ ფონზე გაზპრომთან მოლაპარაკების ბოლო რაუნდს ივანიშვილის ოპონენტები კაპიტულაცია დაფასებენ. წინა კონტრაქტში ჩვენ შეგვეძლო მოგეთხოვა იმდენი გაზი, რამდენიც ვჭირდებოდა, ახლა სავალდებულო წესით იძულებული ვართ, რომ დაფიქსირებული რაოდენობა ვიყიდოთ 100%-ით. მეორეც ფასი არ შემცირებულა და მოიტყუა ეკონომიკის მინისტრებიდან გაზპრომმა სულ სხვა განცხადება გააკეთა და მესამე სოფლიოში ნავთობის ფასიდან გამომდინარე
გაზის პასი არათუ განახევდა, არამედ მესამედი გახდა. კიდევ ერთხელ მოიტყუა საქართველოს მთავრობამ ამჯერად ნათიათურნავას პირით, რომ თითქოს უკეთესი ხელშეკრულება იდებოდა, მაგრამ გაზპრომის მხრიდან გაკეთებულმა განცხადებამ კვლავ გახადა ცხადი, რომ ამჯერადაც საქართველოს მთავრობა არაუბრალოდ საქართველოს მოქალაქეების საწინააღმდეგოდ მოქმედებს, არამედ ატყუებს კიდევაც მოქალაქეებს. თავის დროზე გაზპრომთან ყველაზე უფრო წარუმატებელი მოლაპარაკება კახაკალაძეს უკავშირდება, რომლის შემდეგ ქვეყანამ უარი თქვა სომხური ტრანზიტის ნატურით მომსახურებაზე, ამის შემდეგ საქართველოს წლიურად რამდენიმე ათეული მილიონი დოლარით ზარალობს. თუმცა ახლა კახაკალაძე ამტკიცებს, რომ არაფერი იცის, მართველი გუნდის სხვა წევრები კი ფიქრობენ, რომ შიშები გადაჭარბებულია. ვერ გეტყვით, არ ხალბატონ ათიას უნდა დაუსვათ. ხელშეკრულების დეტალები. ხო, თქვენ იცით ხელშეკრულების დეტალები, ამიტომ აღარ ვარ ენერგეტიკული. იმის ლაპარაკი რომ გაზპრომის სწორია და ჩვენ ყოივარ, არის არასწორი. არის მიზერული რაოდენობა შემოსვლის ამ კომერციულ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ ამას მნიშვნელობა ჩვენ ასევე აზერბაიჯანიდანაც ვეღებობთ ძირითადად აზერბაიჯანის გაზს. და ასევე არის გაზი, რომელსაც რუსეთი ატარებს საქართველოს ტერიტორიაზე და ამაში კიდევ ფულს იხდებს. ფაქტი კი ასეთია, ივანიშვილის გუნდის მიერ რუსულ ენერგოკომპანიასთან დაწყებული კეკლუცობის შემდეგ ქვეყანა სულ უფრო წამგებიან დათმობებზე მიდის კრემლის ხაზინადართან. ქვეყანამ უარი თქვა მის სტრატეგიულ პარტნიორთან თანამშრომლობის გაღრმავებაზე და თავი რუსულ ხაფანგში გაყო. გუნდოვანია, რას ელაპარაკებიან გაზპრომს, საერთოდ ცუდი გამოცდილება გვაქვს გაზპრომთან საუბრის, ჩვენ გვახსოვს, ხო? საუბარი ესეთ საუბრები რით მთავრდება საბოლოო ჯამში, როდესაც ილუზია უჩნდება ქართულ ჩინოვნიკს გაზპრომთან დაჯდომის, ის მთავრდება ფიასკოთი, როგორც ეკონომიკურად ვაგებთ, ასევე პოლიტიკურადაც შე შემთხვევაში ვაგებთ. მე გაგახსენებთ იმ ერთადერთ და მთავარ კატასტროფულ მოლაპარაკებებს კახიკალაძის მაგისტრალურ გასადენთან დაკავშირებით. რუსული გაზი და პუტინის გაზპრომი ქართულ რეალობაში სულ უფრო მძლავრი ენერგეტიკული მოთამაშე ხდება, რასაც სულ მალე შესაძლოა კრემლის პოლიტიკური ამბიციების იმპორტიც მოხდეს. დეზინფორმაციის მორიგი ტალღა და კიდევ ერთი თავდასხმა ლუგარის ლაბორატორიაზე. კრემლი რეგიონში ერთადერთ და ყველაზე თანამედროვე კვლევით ცენტრში შეღწევას ცდილობს. მოსკოვის პრეტენზიები ოფიციალურ ნოტაშია ჩამოყალიბებული, რომელზეც კრემლი თბილისისგან პასუხს ამდრომდე ელოდება. პოლიტიკური სპეკულაციების ფონზე რუსეთის ბრალდებები მიუღებელია ქართული მხარისთვის, მით უმეტეს რომ თავად რუსეთმა თქვა უარი 2 წლის წინ საერთაშორისო კონფერენციის ფარგლებში ლაბორატორიაში ექსპერტების გამოგზავნაზე. ჩვენი ჟურნალისტი გაზდელიანი მუშაობდა თემაზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნინო, რას უკავშირებენ საქართველოში კრემლის მორიგ გააქტიურებას ლუგარის ლაბორატორიის თემაზე? ქართული მხარის შეფასებით რუსეთს აღიზიანებს ლუგარის ცენტრის არსებობა საქართველოში, რომელმაც საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი შეასრულა COVID-19-თან წინააღმდეგ საბრძოლველად. პოლიტიკოსთა ნაწილის აზრით კი რუსეთმა სათანადოდ ვერ გაართვა თავი კორონას წინააღმდეგ ბრძოლას და ახლა მიზეზებს, მის ფარგლებს გარეთ ეძებს. ასევე კრემლი ითხოვს, რომ დაუშვან მისი ექსპერტები ლაბორატორიაში და მორიგი განცხადება სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა კიდევ რუსეთის მხრიდან, სადაც კარასინი განმარტავს, რომ ოფიციალური თბილისის მხრიდან მათ ვერ მიიღეს მყარი დადასტურება რუსი ექსპერტების დაშვებასთან დაკავშირებით, თუმცა ეს ბრალდებები მიუღებელი არის ქართული მხარისათვის, რომელიც ამბობს, რომ რუს ექსპერტებს ჰქონდათ შესაძლებლობა მონაწილეობა მიეღოთ 2 წლის წინ, მაგრამ უარი თქვეს და ყველა ეს განცხადება არის რუსული პროპაგანდის ნაწილი. თეთრიშური იცით რა არის? ხო იცით? ასე პასუხობს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორი რუსეთის ბრალდებებს ლუგარის ლაბორატორიასთან დაკავშირებით. თუ წლების წინ სხვადასხვა დაავადებაზე, მათ შორის გრიპსა და წითელაზეც კი კვლევის პასუხების დასადასტურებლად ნიმუშები რუსეთის ლაბორატორიებში იგზავნებოდა, ამჯერად ეს აღარ არის საჭირო. ამირან გამყრელიძე დარწმუნებულია, რომ რუსეთს სწორედ ეს აღიზიანებს. დღეს საქართველოში კეთდება ყველა ის კვლევა, რაც აქამდე შეუძლებელი იყო. სანამ ამ ცენტრში ჩვენ შესაძლებლობები გვექნებოდა ზოგიერთ ინფექციებზე კვლევის, რომელსაც ადრე ვაგზავნიდით დასადასტურებლად რუსეთში, იყო ეს პერიოდი. დღეს ეს არ არის საჭირო, იმიტომ რომ ყველაფერი აქ კეთდება ჩვენთან ეს და კიდევ მეტი. ამიტომ ეს არის ის, რომ რატომ საქართველოს ორიენტაცია არის европული. Они проводили эксперименты над живыми людьми. Умерли десятки пациентов. სენატორ ლუგარის
სახელობის ლაბორატორია საქართველოში დაფუძნების მომენტიდან არაერთხელ გახდა რუსეთის მხრიდან მორიგი საინფორმაციო თავდასხმის ობიექტი. ოფიციალური კრემლის ბოლო განცხადებით უკვე 10 თვეზე მეტია ხელისუფლება ელოდება პასუხს, როდის დაუშვებენ მის სპეციალისტებს ლაბორატორიაში. საქართველოში რიჩარდ ლუგარის სახელობის ცენტრის მონახულება ჯერჯერობით ვერ ხერხდება. ქართული მხარე ამ დრომდე არ რეაგირებს ჩვენს ნოტაზე, რომელიც 2019 წლის ივნისში გავგზავნეთ თხოვნით, მოგცეს აუცილებელი განმარტებები შეძლო ვიზიტთან დაკავშირებით. ჩვენ შეშფოთებულები ვართ, რომ ვაშინგტონი არ გვიხსნის რითია დაკავებული უშუალოდ რუსეთის საზღვრის სიახლოვეს. ეს ბუნებრივია, შეუძლებელია არ იყოს გათვალისწინებული ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების კონტექსტში. ოფიციალური მოსკოვის ამ განცხადებას საქართველოში ჩრდილოელი მეზობლის პოლიტიკურ სპეკულაციას უკავშირებენ. მით უმეტეს იმ ფონზე, რომ რუსი ექსპერტები ჯერ კიდევ 2 წლის წინ საერთაშორისო კონფერენციის ფარგლებში ყავდათ მოწვეული, თუმცა არ ჩამოვიდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არანაირი იურიდიული ვალდებულება არ აქვს რუსეთის ფედერაციასთან, კიდევ ერთხელ მზად ვართ, რომ ისინი დავპატიჟოთ და კიდევ ერთი ახალი წვნები ჩავატაროთ საერთაშორისო ექსპერტების მონაწილეობით. რაც შეეხება ორხრივად, ვამბობთ, რომ ორხრივად, რა თქმა უნდა, ეს არ განხორციელდება. ლუგარის ლაბორატორიის შესახებ რუსეთის საგარეო უწყების განცხადებას განცხადებითვე გამოეხმაურა საქართველოში შეერთებული შტატების საელჩო. დიპლომატიური მისიისათვის რუსული მხარის მიერ გავრცელებული ინფორმაცია შემაშფოთებელია. არანაკლებ შემაშფოთებელია რუსეთის მხრიდან მიმდინარე დეზინფორმაციის კამპანია, მათ შორის სიცრუის შეთხზვა და მისი გავრცელება ლუგარის ცენტრთან დაკავშირებით, რომელმაც სასიცოცხლო მნიშვნელობის როლი შეასრულა საქართველოს ბრძოლაში COVID-19-ის წინააღმდეგ. ამერიკის შეერთებული შტატები არ შეასუსტებს მტკიცე მხარდაჭერას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. ჩვენ კვლავ ვიმეორებთ ჩვენს მოთხოვნას, შეწყვიტოს რუსეთმა საქართველოს ტერიტორიების 20%-ის ოკუპაცია. ქვეყნის ბიოუსაფრთხოებისთვის ლუგარის ლაბორატორიის მნიშვნელობაზე საუბრობენ პოლიტიკოსებიც. მათი აზრით, რუსული მხარის ბრალდებების შეთქმულების თეორიაა კრემლის პოლიტიკის და მავნებლური პროპაგანდის ნაწილი. არანაირი საფუძველი მსგავსი მოთხოვნისთვის, რა თქმა უნდა, რუსეთს არ აქვს, ეს არის უბრალოდ პროპაგანდა და ამაზე პასუხი საქართველოს ხელისუფლების უნდა იყოს ძალიან მტკიცე და ძალიან ნათელი განაცხადი. ლუგარის ლაბორატორია არის უდიდესი მონაპოვარი, რომელსაც საფუძველი ჩაეყარა სწორედ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პირობებში. ეს კლასიკური საქციელი არის პუტინის რეჟიმისთვის დამახასიათებელი ავტორიტარული მთავრობებისთვის, რომ თვითონ თავის პრობლემების სხვაგან მოძებნა და სხვებისთვის დაბრალება და საქართველოს ამ შემთხვევაში არის ტრადიციული სამიზნე მათი სერიოზულად არც კი უნდა მივიღოთ ეს განცხადებები, ჩვეულებრივი მათი სამარცხვინო პროპაგანდა. არაერთხელ მოუწვევია საქართველოს და დღესაც იწვევს რუს ექსპერტებს, რომ ჩამოვიდნენ და ლუგარის ლაბორატორიაში ჩაატარონ ნებისმიერი სახის დათვალიერება, რომელიც მათ მიაჩნიათ საჭიროდ. არ ჩამოდიან და აი ამ არ ჩამოსვლით თავის პოზიციასაც ამჟღავნებენ. რასაკვირველია, ეს არის მუქარა, რომ გამოიყენებენ ბერკეტს ჩვენ წინააღმდეგ და სწორედ ლუგარის ლაბორატორია იქნება ამის მიზეზი. რიჩარდ ლუგარის სახელობის საზოგადოებრივი ჯანდაცვის კვლევითი ცენტრი საქართველოში 2011 წელს გაიხსნა. ის საუკეთესო ბაზაა რეგიონში ბიოსამედიცინო სფეროში და ბიოუსაფრთხოებაში სამეცნიერო კვლევებისთვის. სწორედ აქ დგინდება ამა თუ იმ ვირუსისა და ბაქტერიის წარმომავლობა. ლუგარის ლაბორატორია საქართველოში ერთადერთი მესამე დონის უსაფრთხოების ლაბორატორიაა. ტრანსპორტში მხოლოდ პირბადით რესტორნებში შეზღუდული რაოდენობა სრულფასოვანი ცხოვრება ქვეყანაში უახლოეს მომავალში აღდგება, თუმცა გარკვეული აკრძალვები ძალაში რჩება. დღეს მთავრობამ დაჩქარებული წესი დაიწყო შეზღუდვების მორიგი ტალღა. მოსახლეობისთვის ყველაზე მთავარი პრობლემა ორ დღეში მას შემდეგ მოგვარდება, რაც მუნიციპალური ტრანსპორტი ფუნქციონირებას დაიწყებს. როგორ მოხდება მთავარი ინფექციონისტების მთავარი რეკომენდაციის პირობებში დისტანციის დაცვა ან ვინ როგორ გააკონტროლებს პროცესს, ჯერჯერობით უცნობია. თბილისის მერიას სატრანსპორტო რეგულაციების შესამუშავებლად დრო პარასკევამდე აქვს. 29 მაისიდან საზოგადოებრივი ტრანსპორტი სრულად ამუშავდება. პარასკევიდან მუშაობას მეტროპოლიტენიც დაიწყებს. თითქმის სამთვიანი კრიზისის შემდეგ 1 ივლისიდან სავაჭრო ცენტრები და რესტორნები, რომლებსაც გარე სივრცე აქვთ, მასპინძლობისთვის უკვე მზად იქნებიან. 8 ივნისიდან კი მუშაობას სასტუმროებიც განაახლებენ. ამ დაწესებულებებზე შეზღუდვები დღეს დაჩქარებული წესით მოიხსნა.
სანამ სრულად გაიმართება ყველაფერი, რა თქმა უნდა, გარკვეული დისკომფორტი იქნება, მაგრამ ჩემი აზრით ამას უნდა შევეგუოთ, იმიტომ რომ ისევ ეს ხდება ჩვენივე უსაფრთხოებისთვის. ფაქტი, რომ ტრანსპორტის სამუშაოება დაუგეგმავად მოხდა, ამ დრომდე გაურკვეველი წესებიც ადასტურებს. ეპიდემიასთან ბრძოლის მთავარი იარაღი მუნიციპალურ ტრანსპორტში მხოლოდ პირბადია. ადამიანებს, რომლებსაც არ ექნებათ ნიღაბი ტრანსპორტში ვეავლენ. კახიკალაძემ კი ჯანმრთელობაზე პასუხისმგებლობა მოქალაქეებს დააკისრა. მიკროავტობუსებსა და ავტობუსებს კიდევ ორი აკრძალვა და ერთი ვალდებულება აქვთ. ძღოლებს არ შეეძლებათ მგზავრების ფეხზე დაყენება, ვერ ჩართავენ კონდიციონერებს და დაევალებათ, რომ ტრანსპორტში ფანჯრები ღია იყოს. როგორც მეტროში, ავტობუსებში და მიკროავტობუსებში აუცილებელი იქნება პირბადის ტარება. ეს აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს მოსახლეობამ, არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს კონდიცირება ჩართული. ფანჯრები ღია. მთავრობის წევრებმა რეგულაციების შემსუბუქება, რომ უცებ გადაწყვიტეს ამას ვიცემერის პასუხებით ამტკიცებს. ირაკლი ხმალაძეს დედაქალაქის მთავრობის სხდომაზე დღეს დაევალა, რომ მხოლოდ ახლა 2 დღეში სატრანსპორტო რეგულაციების სპეციალისტებთან ერთად შეიმუშაოს. ვიცემერმა დღეს ვერ თქვა, იქნება თუ არა ტრანსპორტში მოქალაქეების რაოდენობის კონტროლი, თუმცა ცნობილია, რომ სატრანსპორტო კომპანიისა და საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები მონიტორინგს მოქალაქეებს პირბადეების კეთებაზე გაუწევენ. მე დღეს ვერ დაგიდასტურებთ, რომ რაოდენობრივი კონტროლი გვექნება. ვერ დაგიდასტურებთ, რომ ამისი აუცილებლობაც იქნება, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ისიც გაურკვეველია, რა რაოდენობის მოთხოვნა წამოვა საზოგადოებრივ ტრანსპორტზე, იმ ფონზე, რომ ჯერ კიდევ ეკონომიკური აქტივობები სრულად არ არის გახსნილი. საზოგადოებამ პირველ რიგში უნდა გამოიჩინოს პასუხისმგებლობა და დაიცვას ეს წესები, მონიტორინგის ნაწილში, როგორც ჩვენი კომპანიის თანამშრომლები, ასევე საპატრულო პოლიციის შესაბამისი დაანყოფები უზრუნველყოფენ მონიტორინგს ამ წესების დაცვასთან დაკავშირებით. ქვეყნის მთავარი ინფექციონისტი კი მოითხოვს, რომ ძალაში სოციალური დისტანცირება დარჩეს. თენგის ცერცვაძემ განმარტა ისიც, რომ ამის აუცილებლობა მუნიციპალურ ტრანსპორტშიც არსებობს, რადგან ეს ის გარემოა, სადაც COVID-19-ის გავრცელების მაღალი რისკი არსებობს. პარასკევიდან შესაძლებელია ალბათ სიფრთხილის იმ ზომების დასვით, რაც მეკვი, ანუ უნდა მოინიშნოს ადგილები, თითო რიგში უნდა დაждდეს ერთი კაცი და არა ორი და რიგ გამოშვებით უნდა დასწრენ. ორშაბათიდან გაიხსნება ყველა სავაჭრო ცენტრი. მოლებში შესვლამდე აუცილებელი მოთხოვნაა თერმოსკრინინგის ჩატარება, პირბადის კეთება და ხელის სადეზინფექციო ხსნარით დამუშავება. მაღაზიებში დროებით უქმდება გასახდელები. ამის გამო კლიენტს შესაძლებლობა ექნება სასურველი ნივთი, რომელსაც შეიძენს 2 კვირის განმავლობაში გადაცვალოს ან დააბრუნოს. დაბრუნებული ტანსაცმელი კი დარბაზში სპეციალური დამუშავების შემდეგ დაბრუნდება. რა თქმა უნდა, ეს არ არის 100%-იანი კომფორტი მოხმარებლის, რომ გასახდელ ოთახებს ვერ გამოიყენებს, თუმცა საპირწონედ 2 კვირა მიეცემათ მომხმარებლებს, რომ დააბრუნონ ან გადაცვალონ პროდუქცია. რეგულაციების შესრულება რესტორნებსა და სასტუმროებსაც მოუწევთ. მთავარი მოთხოვნა მიმტანისთვის პირბადისა და წინსაფრის აუცილებლობაა. ობიექტს კი ერთჯერადი მენი უნდა ჰქონდეს. ერთ მაგიდაზე 6 პირზე მეტი დაუშვებელია. მაგიდებს შორის კი დისტანცია 2 მეტრი უნდა იყოს. რეგულაციები რომ დასახვეწია და გაუგებარია, ამას რესტორნებისა და სასტუმროების მფლობელებიც არ მალავენ. ვერ გავიგეთ რეგულაციები რა გვაქვს ქვეყანაში. ანუ რა უნდა შევამოწმოთ რუისთვის, ან ზოგადად როგორ უნდა გავიხსნათ, როგორ უნდა ვიმუშაოთ, რა უნდა გავითვალისწინოთ, ჩვენთვის ამას აქვს უდიდესი მნიშვნელობა. მომხმარებელი თვითონ უნდა დაიცვას, რა თქმა უნდა, ყველა ის რეგულაცია, რაც აქამდეა მიღებული და რავი, მეტი ისეთი მოთხოვნა, რომ გინდა თუ არა პირბადე ეკეთოს, ეგეთი არ აქვს. მთავარია ჩვენ ვიყოთ მზად. აი ეს რეგულაციები, რომელიც მივიღეთ და რომელიც არის სარესტორნო ბიზნესისთვის, მე ვფიქრობ, რომ დასახვეწია და რაღაცები ცოტა ზედმეტიც არის ამ რეგულაციებში და რაღაცები აკლია. რეგულაციები, რომლებიც სავარაუდოდ ხელისუფლებამ პრემიერის პარლამენტში მისვლას დაამთხვია, არ არის საბოლოო და ნებისმიერ დროს შეიძლება შეიცვალოს. რატომ ვერ მოხერხდა ამდენი ხნის განმავლობაში წესების სათანადოდ შემუშავება, პასუხი არავის აქვს. სოფელი ზოტი დაპირისპირების ეპიცენტრი გახდა. ადგილობრივების საპროტესტო აქციაზე იმ კომპანიის წინააღმდეგ გამოვიდნენ, რომელიც ჩოხატაურის რაიონში ჰესს აშენებს. მოსახლეობა კომპანიას მათი საკუთრების მითვისებაში ადანაშაულებს. ხმაურიანი ისტორია რამდენიმე თვის წინ ადმინისტრაციის შენობაში გაჩენილი ხანძრით იწყება, რომელმაც სადაო მიწის მფლობელობის დამადასტურებელი დოკუმენტები გაანადგურა. მოგვიანებით გაირკვა, რომ მოსახლეობის მიწები სხვა პირს ეკუთვნის, რომელმაც ტერიტორია ჰესის მშენებელ კომპანიაზე გაასხვისა. ახლა ზოტელებს იმის დამტკიცება უწევთ, რომ ჰესი მათ მიწაზე შენდება, რაც ადგილობრივების ინტერესებში არ შედის.
ხმაური იყო ჩოხატაურის რაიონის სოფელ ზოტში სოფლის მოსახლეობა იმ კომპანიის წარმომადგენლებს დაუპირისპირდა, რომელიც აქ ჰესს აშენებს. ამის დოკუმენტაცია ამ ხალხს არ აქვს, რომ სხვაზე ეს მიწა გაფორმებული. არა, დოკუმენტაცია არ არსებობს, რომ ეს მიწა იყოს სხვაზე გაფორმებული. არ არსებობს ამის დოკუმენტაცია. ეს არის ფაქტია უჩაქათა. არასწორი აგიტაცია, პროპაგანდა არის ამ ხალხს. სოფელ ზოტის მოსახლეობა ამტკიცებს, რომ მათი მიწები, რომელსაც აწლეულებია ფლობენ ჰესის მშენებელმა კომპანიამ, კანონდარღვევით მიითვისა. გვიყვებიან, რომ რამდენიმე თვის წინ სოფელ ზოტის ცენტრში ადმინისტრაციულ შენობას ხანძარი გაუჩნდა. ყველა საბუთი, რომელიც ამ ადამიანების საკუთრების უფლებას დაამტკიცებდა, ამ შენობაში არქივში ინახებოდა. ახლა საკუთარი უფლებების დამტკიცებას ვეღარ ახერხებენ. 80 წელს ვასრულებ ახლა 80 წელია მერჩელა. ხოდა ვინც ხარ მოძნე გამომჩენია მოძნე. ძმა კიდო რომ იმანდე ისაკუთრა ჩემი მიწა. აგერ წყალი უნდა დააშრონ. ნაკადულები დაშრება, წყაროები დაშრება. რაღაც და კლუბში ფოტოლი ხარ გამოიღებს ხე. ხანძრიდან გარკვეული პერიოდის შემდეგ ადგილობრივებმა აღმოაჩინეს, რომ მიწები, რომლებსაც ჯერ კიდევ მათი წინაპრები ამუშავებდნენ, სხვის სახელზე იყო გადაფორმებული. ფორმალურმა მფლობელმა კი მალევე ეს მიწები ჰესის მშენებელ კომპანიას მიყიდა, ისე რომ ზოტელების საქმის კურსშიც კი არ ჩააყენეს. წება მიწების გაფორმება სხვაზე, სულ უცხო პირებზე ისეთებზე, რომ საერთოდ არ იცნობს ეს მოსახლეობა პირებს. თელმა სოფელმა ხელი მოაწერა, რომ არ გვინდოდა გეს. ასეთი ჩვენი ჩააგდნენ თითო როლა კაცი და სოფელი გაყიდეს. გაიყიდა სოფელი და ვინმე სოფლისთვის ყურადღება აღარ მიუქცევია. ზოტში მიმდინარე აქციას ოპოზიცია შეუერთდა. ნაციონალური მოძრაობის წევრი ლევან ხაბეიშვილი გამოძიების სწრაფად ჩატარებას ითხოვს, განსაკუთრებით ადმინისტრაციული შენობის დაწვის ფაქტზე. ეჭვს გამიზნულად გაჩენილი ხანძრის შესახებ ისიც ამყარებს, რომ ამ შემთხვევამდე ცოტახნით ადრე სოფლის მცხოვრებლებმა ხელმოწერები შეაგროვეს და მდინარე გუბაზეულზე ჰესის მშენებლობას ეწინააღმდეგებოდნენ. მოსახლეობას გადაწყვეტილი ჰქონდა, რომ მიწებს ჰესის მშენებელ კომპანიას არ დაუთმობდა. ხანძრის შემდეგ კი საბუთები განადგურდა. და მიწებიც კომპანიის სახელზე გადაფორმებული აღმოჩნდა. ხდება ამ ადამიანების მიწების დატაცება და აღმოჩნდა, რომ ადამიანები წლების განმავლობაში რომ მიწებით სარგებლობდნენ, უცებ ისეთ ადამიანებზე გადმოფორმდა, რომელსაც ზოტში ფეხიც კი არ დაუდგამდა. შემდეგ ამ მიწის ნაკვეთების გასხვისება მოხდა. ამიტომ მნიშვნელოვანია გამოიძიონ, ხომ არ არის ამას შარეული ჩოხატაურის მერი ბატონი კუჭავა, იმიტომ რომ მის გარეშე ამ მიწების გაფორმება ვერ მოხდებოდა. დამკვეთი და შემსრულებელი კომპანიების წარმომადგენელი ბრალდებებს უარყოფს, ამბობს, რომ კომპენსაციები ადგილობრივებმა აიღეს და მიწების გადაფორმებაც კანონიერად მოხდა. აბსოლუტურად ყოველგვარი შეთანხმება დაცულია, რაც შეეხება გადახდას და კომპენსაციას. ნებისმიერ პიროვნებასთან ხდება კომპენსაცია მიწის შესაბამისად, რა რაოდენობის მიწის ათვისებაც ხდება კომპანიისგან ორმხრივი შეთანხმების საფუძველზე. პლუს ამას ეს ათვისებული მიწები, რომელიც არის კომპანიის სარგებლობაში ამ ეტაპისთვის, შემდგომში ისევ უბრუნდება მოსახლეობას. როგორ მოხდა მიწების გადაფორმება საიდუმლოდ ისე რომ მფლობელებმა ვერაფერი გაიგეს უცნობია. ამაზე პასუხი სავარაუდოდ უნდა ჰქონდეს ჩოხატაურის ადგილობრივ მუნიციპალიტეტს, თუმცა რაიონის ხელმძღვანელობა ამ თემაზე არ საუბრობს.